პროგრამა Big Saati. Შეამული მშობლების უფრო მინდა გითხრათ, ძლივს გავაძევეთ მშობლების უფრო. მოვიშორეთ მშობლები და მშობლები ჩვენი მეგობრები და კოლეგები რა თქმა უნდა. უნიჭიერესი პატარები შემოგვიეცენ, რომლების ნიჩშიც და შესაძლებლობებშიც სულ ცოტა ხანში თქვენ თავად დარწმუნდებით ძირფასურად იმსმენელებო, იმიტომ რომ როგორც გითხარით, პატარა კონცერტი გვექნება პირდაპირ ეთერში, თითოეული მათგანი შეგვისრულებს, რა თქმა უნდა, იმას, რასაც მოისურვებს, ასე რომ შეგიძლიათ თქვენ შეაფასოთ, დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში 240 91 92-ან 240 92 92 თითოეული მათგანი გახლავთ ნიჭიერთა 10 წლის მოსწავლეები, თუმცა ნინის გამოკლებით, რამდენადაც ვიცი. მოკლედ. კარგი, მოდი გავაცნოთ ჩვენს მსმენელს, ახლა ყოველ თითოეული მათგანი უნდა გავაცნოთ ჩვენს მსმენელს და შემდეგ ამ გაცნობის შემდეგ უკვე ვესაუბროთ მათ და ვისაუბროთ ზოგადად მათ ნიჭიერებაზე, მათ სურვილებზე და მათ აი ყველაზე მთავარ სიხარულზე, რაც ცხოვრებაში აქვთ ხოლმე თავისი ინტერესებიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ხომ შეიძლება? დავიწყოთ. პირველი გახლავთ ნინი, იგივე ნინო ჩიჯავაძე. ნივესალმო, აპლოდისმენტები. შემდეგი, ეს არაჩვეულებრივი გოგონა ულამაზესი, პიკისათის სტუმარი ერთხელ უკვე ყოფილა, არაჩვეულებრივად ისაუბრა და მეორედ კიდევ დაპატიჟეთ პირდაპირ ეთერში, ასე რომ უნდა წარმოგიდგინოთ სალომე მელაძე, იგივე სალი ფოქსი, ესეთ საკუთარ თავს ასე უწოდა. სალომე დილამშვიდობისა. როგორ ახლა სალომე მელაძე, რატი მელაძის რადიოს და ის რა ქვია ჩვენი მეგობარ კოლეგები შვილები არიან სულ ყველა მოკლედ გვარებითაც მიხვდებით. კონკრეტად მიხვდებით ისედაც. შემდეგი სტუმრები, რომლებიც ესე მარჯვენას მიმშვენებენ, ესენი გახლავთ დათა და ნინი ცაგარეიშვილები, დილამშვიდობისა მეგობრებო, მადლობა რომ ჩვენთან ხართ. და მარიამ იმნაიშვილი, იგივე მაშიკო. როგორც ვიცი, მაშიკოსაც ეძახიან. ყველას მოგესალმებით. მაშიკო, მოგესალმებით. როგორ ხართ ახლა მითხარით პირველ რიგში დილით გაღვიძება ხო ალბათ არ გიჭირთ, იმიტომ რომ დადიხართ ხო სკოლაში, დადიხართ. სკოლა აღარ არის რაც თავარი, გაცდენა არ გიწევთ. ყოველ შემთხვევაში დილით გაღვიძება მე მგონი არ უნდა გიჭირთ. ხომ არ გეძინებათ რომელიმეს, ამიტომ დავიწყე ამას საუბარი. მე არა. არავის აგეძინებათ? არავისაც არ ეძინება. ცოტაო, აი მართლა თქვა პირდაპირ არ დავამალი არაფერი. კარგი, მოდი დავიწყოთ ახლა ჩვენ მსმენელს უნდა ვუთხრა წინასწარ რომ ჩვენ ჩანაწერებსაც ვნახავთ და ასევე ვიდეო ჩანაწერებსაც ამისთვის თქვენ უნდა მოიშველიოთ, რა თქმა უნდა, თუ გაქვთ ამის საშუალება, ინტერნეტი და ჩვენი ვებგვერდი რადიო 1.1 რომ იხილოთ კიდეც მათი შესრულება, გარდა იმისა რომ პირდაპირ ეთერშიც მოისმენთ. მოდი დავიწყოთ ახლა თითოეული მათგანი გავიცნოთ სალსალკე. ნინით დავიწყოთ, ნინო ჩიჯავაძე, რომელიც ჩვენი სტუმარია, რომელიც ცოცხალი შესრულებაც არ გესმის? მოდი ავუწიოთ, დავარეგულიროთ. ახლა გესმის ჩვენი ხმა? ძალიან კარგი. ახლა უკვე კარგად ესმის. მოდი, რამდენადაც ვიცით, თქვენ უკვე ძალიან კარგად უკრავთ არაჩვეულებრივი პიანისტი გოგონა ბრძანდებით, ქალბატონო ნინი. შეესაბამება თუ არა სიმართლეს ჩვენი ინფორმაცია? ნახევრად. ნახევრად. მოდი გითხარი, სად უკრავ, რას უკრავ, ვისი დაკვრა გიყვარს განსაკუთრებულად და როდის დაიწყე და რატომ გაგიჩნდა ინტერესი რაც თავარია? ჩემი დედა მუსიკოსია და თავიდან მუსიკაზე რო შემოყვანა ძალიან მომეწონა და გადაწყვიტე რომ დიდობაში პიანისტი გამოვიდე. ანუ დედიკოს დამსახურება. ხო, მაგრამ მე როგორც ვიცი, შენ ხელა ბავშვებშია ეს ფორტეპიანოზე სიარული და რაღაც სულ რაღაცა ეზარებათ ხოლმე ძნელია და იმიტომ 6 წლიდან დავიწყე ფორტეპიანოზე. სულაც არ დაგზავნია. 10 არ ქონდა ის მომენტი რომ ძალიან გეზარება რა თამაში გინდა და არ გინდა ხოლმე მეცადინეობა ძნელია მე მესმის. კი მეძარება ხოლმე, მაგრამ მაინც დავძლებ ხოლმე და მეცადინეობა. აი როგორ დაძგებ ხოლმე რაღაცა რაღაცა გიყვარს და იმიტომ ხო? აი რაღაც შედეგს რომ მიაღწევი მხოლოდ ბედნიერება ალბათ რომ ამის მოლოდინში შენ ფიქრობ რომ აი რა კარგი იქნება მე. ეხლა შეიძლება მეზარება თავზავალ დავატანო ხო? მაგრამ კარგი იქნება მე ალბათ ხო? დიახ. აი, რამდენი ხანი გიწევს ხოლმე ვარჯიში, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ახლა ჩვენთან ძალიან ბევრი წარმატებული პიანისტი ყოფილა სტუმრად, გვისაუბრია და უთქვამთ, რომ აი 5, 6, 7 საათი სხედან და ვარჯიშობენ. ნუ ამდენი ალბათ ჯერჯერობით არ გიწევს, მაგრამ რეალურად მაინც დიდი შრომაა, ხო, რომ თითები რო დაამუშავო, ეს გამები რომ კარგად დაუკრა, ამისთვის ხო შრომა გჭირდება. აი, რა პერიოდი გჭირდება ხოლმე, რამდენი ხანი ვარჯიშობ? როდესაც ძალიან დაღლილი ვარ, 20 წუთი მაინც მეცადინეობდა და როდესაც არა ვარ და კარგუნებაზე ვარ, ნახევარი საათი.
ძალიან კარგი და ყოფნის ნახევარი საათი. ოჩახ. მოდი დათო შევთავაზოთ ხო ჩვენს? კი, შეგვიძლია მოვისმინოთ და ვნახოთ კიდეც რადიო 1.G-ს თუ მოვიშველიებთ, პატარა ვიდეო ჩანაწერს შემოგთავაზებთ, სადაც ნინი უკრავს ბახს უკრავ თუ არ ვწდები ამ შემთხვევაში ხო? კი ბატონო, სად უკრავ? რა ხდება? კონცერტია? არა, ფესტივალი იყო, იპოვე შენი ვარსკვლავი. იპოვე შენი ვარსკვლავი აი ამ ფესტივალის. აი ჩვენ ვიპოვეთ ჩვენი ვარსკვლავი, ნინო ჭიჭავაძე. FM 104-ზე ჩვენი ვარსკვლავი არის და ახლა მოусმენთ მას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენ ცოცხალი შესრულებაც გველოდება, ასე რომ რამდენიმე წუთში უკვე ნინის ვთხოვთ რომ გადაინაცვლოს ფორტეპიანოსთან და შეგვისრულოს. ამასობაში მოდი გავიცნოთ სალომე მელაძე, იგივე სალი ფოქსი. სალი რატო უწოდე შენს თავს ასეთი სახელი და გვარი ვიქარი აბა და ირქვა ხო? იმიტომ რომ ინგლისური იცი კარგად, თქვი პირდაპირ. სალომე ესე იგი დაამთავრა პირველი კლასი მუსიკალურში და გადავიდა მეორეში და მე ვიცი რომ კონცერტიც ჰქონდა, მე ვიცი რომ აღრთოვანებულიც იყო მაყურებელი. მოგვიყევი ერთ კონცერტს ამბავი. ემოცია მოგვიყევი როგორ იყო. და სრული ვის იყო რაც თავარია რომ შეგესწავლა ეს ფორტეპიანო. აბა, ისმენთ? კარგია მუსიკაზე სიარული? ძალიან. კონცერტი ქონდა ხო? ჩვენ ვუყურეთ, ნახეთ რაღაც პატარა ფრაგმენტი. სად ქონდა კონცერტი? კი. ქონდა კონცერტი. სად? აღარ გახსოვს. არა უშავს, რა დაუკარი ის ხო გახსოვს? მე ფესტივალზე რა დაუკარი. რაო აბა, რა გითხრეს? მოეწონათ, როგორ შეაფასეს, გახსოვს? ისე რა. სალომეს მე მგონი საკუთარი ემოციის გამოხატვა ურჩევნია ფორტეპიანოსთან. რა სიტყვის სალომე? შეგვისრულებ პეპლებს? კი. მოდი ახლა შევისრულოთ მაშინ. მოდი კარგი მოემზადე შენ აი, იქ არის ჩვენი ინსტრუმენტი. შეგიძლია მიუძღე. მე დაგიხმარები, მოდი ჩემთან. სალომე მელაძე. წავდი. პირდაპირ ეთერში FM 102-სა და 4-ზე. აბა ყურადღებით. ოჩახ სალომე. სალომეც მეტნაკლებად გავიცანით, თუმცა კიდევ მიუბრუნდებით აუცილებლად, მაგრამ მე მინდა კითხოთ, მე რამდენადაც ვიცი, სამ თქვენგანს ერთი მასწავლებელი ყავთ, ხო? გითხარით აბა თქვენ მასწავლებელზე. როგორია? ბრაზიანია თუ არა? სახელი და გვარი რა თქმა უნდა. რასაც იგივე მასწავლებელი ყავს. შეენცათ, იგივე მასწავლებელი. ყველას ერთი მასწავლებელი ყავთ. აბა მოგვიყევით მის შესახებ, გაგვაცანით, როგორია თქვენი მასწავლებელი. სახელი და გვარი ნინო მაისურაძე. სოლფეჯიოსი დიანა მელაძე ჩვენი 4-ის. ჩვენ 4-ის.
როგორი მასწავლებელია? დიანა მელოძე ცოტა ბრაზილიანი, ცოტა მხიარული და ეგეთი და ხან ბრაზილიანი, ხან მხიარული? ხო, ხშირად ხუმრობს ხოლმე და რაღაცეები. ეს სოლფეჯიოს მასწავლებელია, ხო? და სპეციალობის? სპეციალობის როგორია ჩხუბობს ხოლმე, არ ჩხუბობს, ას გეუბნებათ ხოლმე? რომელი სოლფეჯიო? არა, სოლფეჯიო არა. მუსიკის, ფორტეპიანო. არ ჩხუბობს ისე ძალიან. ვის უყვარს ყველაზე მეტად? ყველა მაიცია ხელი. ყველას უყვარს. როგორ? მე სხვა მყავს ფორტეპიანოში. აბავი? შენ აბავი გითხარი? მოგიყავი შეს მასწავლებელზე? რაც ძალიან კარგი მასწავლებელი არ მეჩხუბება ხოლმე არასდროს თეონა კინწურაშვილია. თეონა კინწურაშვილი. კარგი, მოდი გადავიდეთ მაშინ და გავიცნოთ ჩვენი არაჩვეულებრივი მარიამ იმნაიშვილი, იგივე მაშიკო, რომელმაც თურმე წელს პირველად დაუკრა ორკესტრთან ერთად. ორკესტრთან ერთად და მე მსმენელს ვეთქვიო, ჩვენ მოვასმენიათ პატარა ფრაგმენტს აქვე ამ შესრულების ორკესტრთან ერთად შესრულების, სადაც რეზო დაკიძე არის დირიჟორი სიმფონიურ ორკესტრთან ერთად, ხო? მოდი მოусმინოთ და შემდეგ მოგვიყევი როგორ გააკეთეთ. მოდი მოусმინოთ და შემდეგ უკვე ამაში მოგვიყევით როგორ იყო. აი შეგიძლიათ უკვე თან მოისმინოთ, თან ნახოთ რადიო 1 G-ზე. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უსმენთ მაშიკოს შესრულებას, რომელიც გითხარით, რომ ორკესტრთან ერთად უკრავს და ეს გახლავთ თანამედროვე ქართველი კომპოზიტორის ირიბა ლუნდარიძის კონცერტი, სადაც ჩვენ მაშიკომაც მიიღო მონაწილეობა. როგორ აღმოჩნდი? მოგვიყევი? ეს გითხრეს შენ და უკარი შეასრულეო თუ როგორ მოხდა ეგ ამბავი? არა, თავიდან იყო დახურული კონცერტი და დახურული კონცერტიდან გავედი ღია კონცერტზე. ღია კონცერტიდან გავედი საჩვენებელზე და საჩვენებლიდან უკვე ორკესტრთან დამოკრევინეს. უი, რამდენი გიცვალია? ეს გაიარეს ყველა ეტაპი და თქვენს რომ მაშინ გვარცხნსო ორკესტრაც არ შეარცხნსო და თავიდან რო გითხეს ეს ორკესტრთან უნდა უკრო და სუპერულად და ჯიქაში გეშინდა დაბნევარ ხო არ დაიწყო. იმიტომ რომ ამდენი ხალხია ჯერ მარტო ყველა ესეთი ჩამოყალიბებული წარმატებული მუსიკოსები. ვარ შეგეშინდა? ორი რეპეტიცია მქონდა, ერთი იმ დღეს და ერთი გუშინ წინ თუ რაღაც და აღარ მქონდა ის შიში და ნერვიულობა. ეხლა ხომ არ გეგმავთ კიდე რაღაცა ესეთ მსგავს? ანუ ორკესტრთან. მომწეს ორკესტრის კონცერტი. მართლა? ძალიან კარგი, მოკლედ ისეთი წარმატებული გოგონაა ჩვენი მარიამი. ახლა კი გადმოვინაცვლოთ მარჯვენა ფლანგზე, იმიტომ რომ არაჩვეულებრივი მეგობრები უნდა გაგაცნოთ. ასევე ესენი გახლავთ დათა და ნინი ცაგარეიშვილები, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით ძალიან ესეთ საინტერესოდ შრომობენ. იგივე უნდა ვახსენოთ იპოდრომი აუცილებლად, იმიტომ რომ ცხენზე ჯირითი იციან უკვე ძალიან კარგად. მუსიკა ცხენზე ჯირით თქვით ეხა პირდაპირ და აღიარეთ. მუსიკაც, ცეკვაც, მოკლედ ყველაფერი სხვადასხვა
მიმართულებით რომელი გიყვართ და მოგწონთ ყველაზე მეტად აი ცხენზე როგორ ჯირითობენ აგერ ჩანს კიდევ ჩვენ ვუყურებთ რადიო 1.წერტილი-G-ზე მაგრამ ამათ მოგყვებიან ჩვენ წელს შეგვეცვალა მასწავლებელი და ეხლა გვარი არ ვიცი მაგრამ სახელი არის გოგა ცხენზე ჯირიცეგული ცხენზე ჯირიცეგ პირველ კლასში რო ვიყავით ჯირითში ეხლა მასწავლებლის გვარები მან და არ ვიცი არ მოგუშავ შენ მოგვიყავი მარტო ჯირითი როგორ მოგწონს ქუჩა ერქვა იყო ხიარული მაგრამ ახლა რაღაც ანთება დაემართა რაღაცის და ვეღარ იმაშოვა ის სადღაც ვეღარ ასწავლის რა და ცხენს ჯირი თქვენ თუ უბრალოდ აბახوارთ თავარია ცხენი გიყვარდეს და გამოხატავდა მაგასთან სიყვარულს რომ მე ცხენს ჯდები და თვითონ რომ აჭენებ თუ ანუ თავისუფლად უნდა იყო ძალიან არ უნდა დაიძაბო. არ უნდა შეგეშინდეს ცხენის რაც თავარია. მაგალითად აი ძალიან სწრაფად რო წავიდე, მაინც არ უნდა შეგეშინდეს, იმიტომ რომ არ გადმოკაკდებს რა თუ შენ თმარი ჭიდავ და ანუ გაუგეთ უკვე ცხენებს მეტნაკლებად. სულ ერთ იგივე ცხენზე ჯდებით ხოლმე? მე დიახ და მე სხვადასხვა ცხენებზე. ზოგჯერ ერთ ცხენია ძალიან კაი ბუბუ კიდე რაღაც. ბუბუ რეკერგია. ბუბუ ქვია. ხო. და ერთი ცხენი აღარ მახსოვს რა ქვია, მაგრამ ისიც ძალიან კაი ცხენია თეთრი. სულ პირველი დაждომა გახსოვთ და გამახსოვდა? ორნის დედაოჯახი, თუმცა მანანა ერქვა. ზე შენ გვარა მე გაცობდა ის მანანა და რატო გაბრაზდა? არა, რაღაც გაცოფი და პირდაპირ მნიშვნელობით გაცოფდა. და გარეთაც იყო ის მანეჟი არის სადაც ვაჭანეთ ცხენებს და გარე მანეჟი იყო შიგადა. ანუ თავისუფლად მართავთ ცხენს. აჭენებთ. გარე მანეჟში ჩაყეტეს თავის დაძმასთან ერთად და ერთი ცალი ძმა გააცოფა კიდევ. ჯერ თვითონ და იპოდრომის დირექტორის ბრძანებით გასაგებია კი ბატონო. ეს გააძევეს აუცილებლად ნიცეყვაში. ცეკვა მთიულურივი ცეკვე გრიბოედოვის თეატრში საქველმოქმედო აქცია იყო 19 ივნისს. აი კადრებს ჩვენ უკვე ვხედავთ. და კადრის მეოთხე წუთიდან ჩემი სოლო იწყება. აი უკვე ვხედავთ. შეგვიძლია შევთავაზოთ სვენელსაც. ეხლა მე მინის ცეკვა და ახლა კიდევ მესამე სფეროში უნდა გადავინახოთ, ეს არის მუსიკა. შეგიძლიათ უკვე ინსტრუმენტები მოამზადოთ და ვუთხრათ მსმენელს რას თავაზობთ. რა უნდა დავუკრავთ ამ მე დავუკრავ ჰენდელის ბურეს. კი ბატონო, მოემზადე, მანამდე ნინი მეუბნებოდა ფესტივალებთან დაკავშირებით რაღაცა ახალ ამბავს, ხო, როგორ იყო? ჩვენ მოემზადე. ჩვენთან სკოლაში იმართებოდა ბევრი ფესტივალი. სამი ფესტივალი გქონდა ანიცეთის სკოლაში და სამივე ჩვენ გავემარჯვეთ. მედალი გვაქვს აღეული და დირექტორი ძალიან მხარია რომ ჩვენ ვიმარჯვებთ ფესტივალებს. ჩვენც მხარია. გუნდის ფესტივალი იყო. თქვენ ცდილობთ მონაწილეობას, ხო? მე სკოლის სპექტაკლში გერმანული სპექტაკლი იყო და ვიმონაწილეე სახელად სამი ვაჟი. და მე ვიყავ ერთი შუათანა თუ უფროსი ვაჟი და ვიმღერე ხო შუათანა. შტილე ნახტი გერმანულად ზამთარი 2015-ის და მე ანიცეთის წარმოდგენა იყო. კარგად ჩაიარა წარმოდგენა. დელიბის პიციკატო პიონერთა სასახლეში დავუკარი. ძალიან კარგი. აი ნინი კი ახლა ჩვენს ეთერში უკვე დაუკრავს ის მზად არის და ფესტივალზე ვიცეკვე ფილარმონიაში. ასევე ვიმღერე სკოლის ვაჟთა ანსამბლში პიონერთა სასახლეში ვიმღერე შინა ვორგილი. ყოჩახ. მოდი ახლა შენს რახმანინოვის პოლკას ვუკრავდა კომპოზიტორთა კავშირშიც დამეკვრია ის. სიგურებზე შენ და ნინი ჩხუბობთ ხოლმე? დიახ. ჩხუბობთ ხოლმე, ვიცი და ეხლაც მოგიწევთ მეგონი თუ არ დაასწრი დაკვრას. სიგურებზეც გახარ? დიახ, მე და ნინი ერთად. კარგი, მოგვიყევი მე და ოღონდ ეხლა ნინი მომდაუკრას, ნახე მოემზადა უკვე. მოემზადა, აბა ყურადღებით.
აბა გისმენთ. ოჩა, ძალიან დიდი მადლობა ნინოს. აპლოდისმენტები ნინის ამ შესრულებისთვის და ახლა უკვე 1000 ჯერი დადგა. აი ახლა უკვე შეგიძლია დათა დაუკრა. რაჰმანინოვის პოლკა უნდა შემოგთავაზოს. აბა, გისმენთ. საგარეიშვილი პიკისათის პირდაპირ ეთერში ნინი ემზადება უკვე მაგრამ მანამდე მარიამ ზიგავიკი ოლიმპიადებშიც იღებს მონაწილეობასო და გამარჯვებულიც არისო ქართულში მათემატიკაში ქართულში პირველი ხარისხის დიპლომი ავიღე და მათემატიკაში ავიღე მესამე ხარისხის დიპლომი მათემატიკაში რაღაც ძალიან რთული ტესტები ამოიღეს მე ვფიქრე მე-7 კლასის ტესტები მომიტანე ხომ შეგეშალათ ხო და გალობს კიდეც ხო რამდენადაც ვიცი წმინდა ნიკოლოზის ტაძარში გალობ ოჩაღი გოგო ხარ სალომეს უნდა დაუბრუნდი აუცილებლად იმიტომ რომ სალომე რაღაც ლაპარაკი ნაკლებად საჩუქრით მოვიდა ჩვენთან და რა მოგვიტანა არ ვიცი ხა თავად უნდა გაგვიმხილოს რა არის ალიეს აბა თან გითხარი თან გაახმოვანე თან მოგიყევი რა არის რომ ვიცოდეთ იხსნება საჩუქარი იხსნება საჩუქარი ყურადღებით სალომე მელაძის საჩუქარი პიკისას FM-ს რსადაოთხზე პირდაპირ ეთერში მზეს ხედავთ მოდი ზევითასწე რომ დაინახოთ ჩვენ მაყურებელმაც აქეთ მოიხედე აქეთ აი ასე სალომე მელაძე პიკისათისთვის აი მიუწერია მშვენივრად დიდი მადლობა სალომე არაჩვეულებრივი საჩუქარი გაგვკეთა ამას აუცილებლად მოვათავსეთ პიკისათის ოთახში მადლობა სალომეს და ამასობაში ნინი უკვე მზად არის კი ბატონო ისმენ აბა მე სკოლის გუნდშიც მიმღია მონაწილეობა და ფესტივალი იყო და იმაში შეავიღეთ პირველი ადგილი და მედლებით და მოკლედ მედალოსნები იყო სტუდიაში სტუდია აბლიბაბლი იყო და ვაგნერი და უკარი ვაგნერის სწორია. მოდით ვიდრე ნინის დავასრულებინებთ ჩვენს გადაცემას, მითხარით თქვენ, აი მომავალში სად ხედავთ თქვენს თავს? აი მუსიკოსები გინდათ ცოტა მარტივად კითხე, რა გინდა რომ გამოხვიდეთ? სალი. აბა რა გინდა რომ გამოხვიდეთ? დავიწყოთ შენგან სალომე. მე მინდა გამოვიდე ოპერის მომღერალი. ოპერის მომღერალი? სოპრანო უნდა იყო? თუ მეცო-სოპრანო, ხო? უკვე ხო არ გაქვს გადაწყვეტილი. გაიზრდება და გადაწყვეტს. მაშოს რა უნდა?
მე ჯერ არ ვიცი, შეიძლება მეც ოპერის მომღერალი გამოვიდე. ძალიან კარგი. ნინის და დათას რა უნდათ, აბა? მუსიკის მასწავლებლობა. აუ, დათას უნდა მუსიკის მასწავლებელი იყოს. მე ორი რაღაცა მინდა. აბა? მე ვიოლინე და მოცეკვავე ქართული ცეკვის. ძალიან კარგი. და ჩვენი ნინი, რომელიც უკვე ინსტრუმენტთან არის, ნინი რას აპირებს? მუსიკოსობას. ძალიან კარგი. აბა ნინისთან ერთად დავასრულოთ მაშინ. რა შეგვისრულებ გითხარი და დაიწყე. გისმენთ. მოკლედ და მარტივად. დიდი მადლობა. მე მინდა ჩვენი სტუმრები კიდევ ერთხელ წარუდგინო ჩვენს მსმენელს, რადგანაც გავა არც ისე დიდი დრო და მათ სახელებს და გვარებს ალბათ აი ესეთი დიდ აფიშებზე გამოყრილოს დაინახავთ და მაშინ გაგახსენებათ რომ ჩვენთან პირდაპირ ეთერში ჩვენი მეგობრების უსაყვარლესი და უნიჭერესი ხალხის შვილები ჩვენთან პირდაპირ ეთერში დღეს ჩვენი სტუმრები იყვნენ ნინი ჩიჯავაძე, სალომე მელაძე, დათა და ნინი ცაგარეიშვილები, მარიამ იმნაიშვილი. მეგობრებო, დიდი მადლობა ყველაფრისთვის, წარმატებებს გისურვებთ და მე მინდა რომ თქვენ რაც იფიქრეთ და რაც გადაწყვიტეთ რომ აი ეს ყველაფერი ბოლომდე ძალიან ლამაზად და მშვენივრად მიაღწიოთ თქვენ ცხოვრებაში ყველაფერს რაც მოისურვეთ. მადლობა. ჩვენ მე და დედა რამდენიმე ხნის წინ ვიყავით ლიზა ბათიაშვილის კონცერტზე. ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი რო იყავით. მე მოყვები მაგაზე კიდევ ახლა ვეღარ. მადლობა თქვენ უღმესი იმისთვის რომ მოვბრძანდით ჩვენთან, მით უმეტეს ესეთი ცოცხალი შესრულება შემოგთავაზეთ და ესე გაგვილამაზეთ ეთერი. გემშვიდობებით გისურვებთ წარმატებებს და რა თქმა უნდა ჩვენ მსმენელებს თქვენთან ერთად დავიმშვიდობებით. მოდით ერთად დავიმშვიდობოთ. აბა თქვენ რას უსურვებთ მსმენელებს? რას უსურვებთ მსმენელს? გისურვებთ ბევრ წარმატებას. მადლობა. კარგია. თქვენ რას უსურვებთ? შეთ ესე. თქვენ წარმატებას. კარგი, მაშინ ერთად დავუძახოთ ნახვამდის. 1 2 3. ნახვამდის!